კაპიტანი საზღვაო ძალების ვიქტორ ჭელიძე და სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი არასამთავრობო ორგანიზაციის შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის სამხედრო სამედიცინო განყოფილების კურატორი ბატონი ზურაბლეკიშვილი. გამარჯობათ ბატონებო. გამარჯობათ ბატონო. დღევანდელ გადაცემაში გვექნება ძალიან არაორდინალური თემა. ჩვენ შევეხებით მიმდინარე პროცესებს თავდაცვის სამინისტროში, შევეხებით ინვალიდების თემას, ვინც დაინვალიდა ეგრეთ წოდებულ მისიებში თუ საბრძოლო მოქმედებებში და ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, რაც შეეხება არმიის მართვას და იმ შიდაგულს, ეს არის საიდუმლო ინფორმაცია, ალბათ უნდა დამეთანხმოთ ბატონო ვიქტორ, როგორ არის საიდუმლო ინფორმაცია მოვლენილი, როგორია მისი დაცულობის რეჟიმები, ვინ უნდა იზრუნოს ამაზე, აი ამ გადაცემაში ამ სპეციფიურ საკითხებს გვექნება ყურადღება და თუ არ მოხდა არმიაში იმ საიდუმლო რეჟიმის დაცვა და შენახვა, რაც თვითონ არის მაცოცხლებელი ძალა აი ამ კომპეტენტური უცხებისა, რომელიც არის ძალიან სპეციფიური, მერე ვერც ინვალიდსაც ვერ მოული ქვეყანაში, ვერც მოქმედ სამხედროსაც ვერ მოული, ვერც ქვეყანასაც ვერ მოული და ვერც საბრძოლო მზაობა და ვერც არმია გეყოლება. ასე რომ აი ამ თემატიკით ვიქნებით დღეს ჩვენ თქვენთან სტუდიაში. ბატონო ვიქტორ, სამხედრო პოლიციას სანამ კონტრდაზვერვის სამსახური გააკონტროლებდეს და მოხდებოდეს იმ სპეციფიური ინფორმაციათა დაცვა, აკონტროლებს სამხედრო პოლიციის დანაყოფი, რომელსაც ასევე პირდაპირ ფუნქციონალურ მოვალეობად ეკისრება პრევენციის მოხდენა, დანაშაულის გამოვლენა, რეაგირების ჩატარება მომხდარ დანაშაულზე და სხვა სამართლებრივი ღონისძიებები. წლებია უკვე ეს არ დაწყებულა, ვთქვათ, გუშინ წინ, უკვე წლები არის, რაც სამხედრო პოლიცია გარდაიქმნა დანაყოფად, სადაც სამხედრო პირები თითქმის არ მსახურობენ. ჩვენ ფაქტიურად აღმოჩნდით ისეთ სიტუაციაში, რომ სამხედრო პოლიციის პოლკოვნიკი შეიძლება გახდეს პოლიციის პოლკოვნიკი და იქ წოდებით შეიძლება გადავიდეს ეს ყველაფერი, მაგრამ артиლერიის პოლკოვნიკი ვერ გახდება, ვთქვათ, პოლიციიდან გადმოსული კადრი. ფაქტიურად არის აღრევა. რატომ ქვია მაშინ ამას სამხედრო პოლიცია, საითკენ ვართ, საითკენ მივილტვით? თქვენი კომენტარი ამ საკითხთან დაკავშირებით, მცირე კომენტარი თუ შეიძლება. ეხა პირველ რიგში მოგესალმებით. მე მინდა ერთი შეストორება შევიტანო. სამხედრო პოლიციაში არაკომპეტენტური პირების მოზღვაობა არა ეხლა დაიწყო, არამედ ფუძეშივე, როცა სამხედრო კომენდატურები გადაკეთდა სამხედრო პოლიციად და ასეთი სტრუქტურა შეიქმნა შეერაღებულ ძალებში. საქმე რაშია? ზუსტად მაშინ პირველივე დღეებში სამხედრო პოლიციის ჩამოყალიბების სამხედრო პოლიციაში კადრების ცვლილება მოხდა და ზუსტად აქ მოვიდნენ ისეთი ოფიცრები, რომლებიც შორს იდგნენ შეერაღებულ ძალებთან, სპეციფიკასთან და თავიანთ ამოცანებთან. მოვიდნენ სხვადასხვა უწყებებიდან, ძალოვანი უწყებებიდან, შეიძლება სერიოზული პროფესიონალებიც, თუმცა აღმოჩნდნენ იმ გარემოში, სადაც ვერ გაიაზრეს, ვერ აეწყნენ და ვერ ჩამოაყალიბეს ის სტრატეგია, რომელი სტრატეგიის შედეგიც დღეს უნდა გვენახა. და არ არის ცოტა ხანი გასული, უკვე 2004 წლიდან დღემდე ძალიან დიდი ხანია გასული. აი ეს არის პრობლემა. ფუძეშივე შეირჩა არასწორი საკადრო პოლიტიკა სამხედრო პოლიციის. ამ ყველაფერმა წარმოშვა სერიოზული პრობლემები, რომელიც შემდეგ უნდა აღმოეფხვრა სხვა სამსახურს, იგივე კონტაზორის სამსახურს,
ან გენერალური ინსპექცია, რომელიც პრობლემაც უბრალოდ ვერ გაუწიეს წინააღმდეგობა იმ საკადრო პოლიტიკას, რომელიც საკადრო პოლიტიკაც ნაციონალური მოძრაობის თავრობის დროს 2004 წელში შეიქმნა და როდესაც ჯარი პრინციპში გახდა მხოლოდ ხაღალზე არაპოლიტიზირებული. როდესაც სტრუქტურული ცვლილებები მოხდა და თავდაცვის მინისტრი გახდა სამოქალაქო პირი და გაემიჯნა თავდაცვის სამინისტრო გენერალურ შტაბს. პოტიში ვიხდი ბატონო ვიქტორ, თქვენ სწორად აღნიშნეთ ეგრეთ წოდებული დეპოლიტიზაციის პროცესი. თუ შეიძლება ეს ყოფილიყო აღქმული ან გაგებული აი თავრობის ცვლილების შემდეგ 2012 რაც ჩავანაცვლეთ აი ამ ბანკიერული ნუ იმ რეჟიმის ის რეჟიმი ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს, მაგრამ როდესაც ბატონი ირაკლი ალასანია მოვიდა უცხებაში, მან მისი პირადი მძღოლი ბატონი კახაბერ ჩიხრაძე მოიყვანა სამხედრო პოლიციის უფროსად, ეს იყო მისი მძღოლი, დასვა სამხედრო პოლიციის უფროსად და ადამიანი დილით იწყებდა სამსახურს აი ამ სიტყვებით: გავხსნათ კანტორა და საღამოს ამთავრებდა სიტყვებით: დროა დავხუროთ კანტორა. გასაგები არის, რომ პოლიტიზაცია თუ არაპოლიტიკა, რაც გინდათ ის დაარქვით და არაკომპეტენტურობის ზღვარი აქ თავისებურ უბედურებას ქნის და წარმოშობს, მაგრამ რა შეიძლება ვთქვათ იმაზე, რომ აი მძღოლები სამხედრო პოლიციის უფროსებად მოიყვანეთ და დავნიშნეთ? ზუსტად ამაზეა ლაპარაკი. პოლიტიზაცია თუ კომპეტენციის პრობლემები არის? რასაკვირველია, კომპეტენცია პირველ რიგში და შემდეგ ის, რომ შეერაღებული ძალები და თავდაცვა არა ქვეყნის თავდაცვა, არამედ პოლიტიკური ძალების თავდაცვა გადაიქცა. მოდიან პოლიტიკოსები, გადაიცვეს სამხედრო ფორმები, თავი წარმოიდგინეს მეთაურებად, ამ დროს არ შეიძლებოდა გენერალურ შტაბში პოლიტიკოსების ჩარევა, არაკომპეტენტური ჩარევა. ფორმა გადაცმული ადამიანი არ ნიშნავს სამხედრო სპეციალისტს. ეს მოხდა არა მარტო ალასანიას დროს, არამედ მანამდეც. ანალოგიური იყო. ოქროაშვილის დროს, შემდეგ კეზერაშვილის დროს და ამ არაკომპეტენტური ვითომ სამხედროების მიერ შეერაღებულ ძალებში სერიოზული უკუსლა დაიწყო. ბატონო ვიქტორ, აი ამის ბრალია ყველაფერი. უბრალოდ 2012 წლამდე, ნუ ის ვარდების რევოლუციის ეგრეთ წოდებული მილიტარიზირებული პოლიტიკოსების თემა, მე ვთვლი, რომ ეს საერთოდ არანაირ კრიტიკის საზღვარს არ უძლებს, მაგრამ ჩვენ ხო ყველაფერი შევცვალით, ჩვენ ხო ამოვაბრუნეთ ის ყველაფერი და ვთქვით, რომ ეს დანაშაულია, ეს არ შეიძლება გაგრძელდეს და 2012 წლის მერე თითქოს ლიბერალიზირება მოხდა და საზოგადოებისთვის ეგრეთ წოდებული ყურის მიგდება მოხდა. რატო დაუშვით, მე ვეკითხები, ეს თქვენთან არ არის ეს შეკითხვა, რატო დაუშვით აი პირებს ვეუბნები, ვინც მოიყვანეს ესენი სათავეში, რომ ადამიანები, მძღოლები, არანაირი კომპეტენციის მქონე ადამიანები, მხოლოდ პოლიტიკური ფავორიტიზმით აღჭურვილი პერსონები მოგვეყვანა სამხედრო მართველობაში. ეს არ არის საკითხი, რომელიც შეგვიძლია ვთქვა, რატო არ იბრალებენ ეს ადამიანები გინეკოლოგობას, ქირურგობას, წავიდნენ და აი ბატონო ზურა, თუ შეიძლება აი თქვენ მედიკოსი ხართ და აი რო გინეკოლოგმა ჩაატაროს ურთულესი ნეიროქირურგიული ოპერაცია, ხდება ეს? რა თქმა უნდა, შეუძლებელია. და აქ რა ხდება ბატონო ვიქტორ, მძღოლს თურმე შეუძლია ხო რო იყოს პოლიციის უფროსი? ნებისმიერ ადამიანს შეუძლია გახდეს ის რისი მისწრაფებაც გააჩნია. ხელმძღვანელები ვისშიც ხედავენ ამის პოტენციალს, თუმცა ამას ყველაფერს არ თავისი დრო, იერარქიული საფეხურები და ასე შემდეგ. არ შეიძლება სამხედრო ციგნახში პირველივე თანამდებობა კონდეს გენერლის ან პოლკოვნიკის. არ შეიძლება პირველივე თანამდებობა უწყებაში მიიღო ხელმძღვანელი თანამდებობის პირის და შეითავსო ის ფუნქციები და მოვალეობები, რომელიც მათ აკისრიათ, როდესაც შედიან სამუშაო კაბინეტში. აი ეს არის პრობლემა. მათ გონიათ უკაცრავად სიტყვა არ დატოვოს ბატონო ვიქტორ, მე ვიცი, რომ ქალბატონი ხიდაშერის მრჩეველი ბატონი თავდგირიძე პირველ წოდებული პოლკოვნიკი ყოფილა კიდოვანის მინიჭებით და მე მესმის ახლა რაც თქვით, ამას განიცდის საბოლოო ჯამში არმია თავის ზურგზე და ეს ყველაფერი აისახება მერე არმიაზე. როგორი პოლკოვნიკიც ახარ შენ და როგორ სამხედრო მართველობასაც გეგმავ, ისეთი არმია გყავს და ისეთი წესრიგი. კი ბატონო, ზუსტად ამაზეა ლაპარაკი, რომ სხვადასხვა პერიოდებში საქართველოში სხვადასხვა ამოცანების თუ სხვა მნიშვნელოვანი
საკითხების გადაწყვეტისთვის ადამიანებს, ოფიცრებს ანიჭებდნენ სამხედრო წოდებებს. ეს მიღებულია, ეს ნორმალური პრაქტიკაა. ადამიანს თავისი დამსახურება არ უნდა დაუკარგო. თუმცა, კიდევ ვიმეორებ, ცხოვრების იმ ეტაპის გავლის გარეშე, როდესაც ადამიანს არ უმუშავია უწყებაში, არ იცის, ერთ მაგალითს მოვიყვან. სამხედრო პროკურორი ასამართლებდა ერთ-ერთ ოფიცერს, რომელსაც იარაღიდან, მაკაროვის სისტემის პისტოლეტიდან გაუვარდა ტყვია. ვესწრებოდი დაკითხვას, პროკურორის ომს ესეთ კითხვას. ერთი ტყვია, რომელიც გავარდა თქვენი იარაღიდან. ჭიჩი სად იყო მოთავსებული? თავში, შუაში თუ ბოლოშიო? ამის მერე როგორ შეიძლება პროკურორიოს? ხო, მან წარმოდგენა არ ქონდა თვითონ იარაღის. წარმოდგენა არ ქონდა არანაირი სამხედრო ურთიერთობების და ასამართლებდა ადამიანს, რომელსაც შემთხვევით გაუვარდა იარაღი. აი, ეს ახლა მოკლედ პატარა მაგალითი მოვიყვანე, თუმცა ზუსტად ესე ვახასიათებ მე იმ ადამიანებს, რომლებიც ნაცნობობით ან მეგობრობით მოხვდნენ დიდ თანამდებობებზე და ვერ უძღვებიან თავიანთ დაკისრებულ მოვალეობას. ბატონო ვიქტორ, მე აქვე ვიტყვი ესეთ თემას, რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ არასანტორულ მიმართულებით მუშაობთ და მუშაობთ ჯარისკაცების უფლებების მიმართულებით. უამრავი ადამიანია დღეს, ვინც შეიარაღებული ძალებიდან ჩემამდე მოდის, იფილტრება გარკვეული ინფორმაცია, სიმართლით გება, აქ არის დეზინფორმაციის შემოტყვების მომენტი. ჩვენი წნეხი გავიარეთ, ჩვენი ვიცხოვრეთ და ეს არ გვეშლებას, როგორ მივცეთ ამას სორტირება, მაგრამ რა რეალობაა და რა მოცემულობაც არის დღეს თავდაცვის სამინისტროში, ამაზე არ შეიძლება თვალი დახუჭოთ, თქვა რომ იქ წესრიგი არის. მაგალითად, თქვენ როგორ მიიჩნევთ ამას? სამხედრო პოლიცია იყო სადამსჯელო ქვედანაყოფად, რომელიც გარკვეულ პოლიტიკურ მიზნებს ემსახურებოდა. დღესდღეობით აი ეს ადამიანები, ვინც ასრულებდნენ აი ამ პოლიტიკურ დავალებებს, მიუხედავად იმ ეგრეთ წოდებული რეორგანიზირებისა, რომელსაც სამწუხაროდ ეწირება მხოლოდ და მხოლოდ პროფესიონალი კადრები, აი ეს პოლიტიკური დავალებების შემსრულებლები დღემდე რჩებოდნენ, რჩებიან და თუ ხმას არ ამოიღებთ, ეტყობა კიდე დარჩებია. მიუხედავად რეფორმებს, თქვენ როგორ მიიჩნევთ? სამხედრო პოლიცია დღეს ართმევს თავს იმ დავალებას, რაც მას აკისრია კონსტიტუციით, კანონით და ნორმატიული აქტებით, თუ დღესაც წარმოადგენს სადამსჯელო პოლიტიკურ ქვედანაყოფს? მე ახლა ამ კონკრეტულ სტრუქტურაზე შეფასებას მხოლოდ და მხოლოდ ფაქტებით გავაკეთებ და შეაფასოთ. რა თქმა უნდა, თქვენ თვითონ საქმე რაშია? მე წარმოვადგენ შეიარაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს და ავიღე ვალდებულება, დავიცვა ოფიცრები და ჯარისკაცების უფლებები. თუმცა პრობლემა იმაშია, რომ და მე ბოდიშს მოუხდი სულ ყველას, ვის უფლებებსაც ვიცავ და დავიცავ, იმისთვის, რომ ამ რეალობაში მე კონკრეტულად ჩემი უფლებების დასაცავად მიწევს სერიოზული ბრძოლა. და ამისთვის ვთხოვ ყველას, ვისაც პრობლემა აქვს, გვერდში დაგვიდგენ და ერთად გადავწყვიტოთ პრობლემები. ეს ერთი. ეხლა ამას დავუმატებ ერთ მაგალითს კონკრეტულად იმ საქმესთან დაკავშირებით, რა საქმესაც მე გადავაწყდი ჩემი შეიარაღებულ ძალებში სამსახურის, შემდეგ დევნის პატიმრობისა და დღეს მდგომარეობით. საქმე რაშია? როდესაც აღძრეს სისხლის სამართლის საქმე 2006 წელს, დანაშაულებრივი გზით, მოტყუებით, შანტაჟით შეაგროვეს და შეაკოწიძეს არარა დოკუმენტები, მტკიცებულებები, საჯარო საქმეში ჩადეს გაყალბებული დოკუმენტები და საიდუმლო დოკუმენტები. ამ საქმეს გავეცანი 2015 წელს, როცა მოხდა ჩემი ბელგიიდან უკანონო ექსტრადირება და დავიწყე საქმის განხილვა ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში.
იმის გარდა რომ საქმეში და პირველ რიგში წამოწიე საიდუმლო დოკუმენტების მოთავსების ფაქტი, რაზეც მიუმართე გენერალური შტაბის უფროსაც, თავდაცვის მინისტრსაც, ხიდაშელსაც, ბატონ სესიაშვილსაც, შესაბამისად მიუმართე კონტრდაზვერვას, სუსის სამსახურს და სამხედრო პოლიციას, რასაკვირველია, და ბატონ ვახტანგ გაბანაძეს ვთხოვე, რომ პირად კონტროლზე აეყვანა ჩემს მიერ მიწოდებული ინფორმაციის შემდეგი ღონისძიებები სამხედრო პოლიციაში. უკაცრავად თუ შეიძლება მოკლე კომენტარს გავაკეთებ, ეთქობა კონტროლზე ყავდა, რა თქმა უნდა, აყვანილი ეგ საქმე, ვაზიანში ცხრებს აბალახებდა და ფირმა ჰქონდა და უკაცრავად ხოდრი მიხვდება. პრობლემა რაშია? მთელი ორი წლის განმავლობაში, რაც მე პატიმრობაში ვიყავი, სამხედრო პოლიციას ვთხოვდი, რომ დაეწყოთ ამ საქმეებზე გამოძიება. ეს არ არის მხოლოდ საიდუმლო ინფორმაციის გამჟღავნების ფაქტები, ეს არის სამოხელეო დანაშაული და თუ მე საიდუმლო ინფორმაციის გაცემის ფაქტებზე მიღიარეს, რომ საიდუმლო ინფორმაცია მართლა მოხდა საჯარო საქმეში და ვერ აღძრავენ სისხლის სამართლის საქმეს, იმიტომ რომ ხანდაზმულობის ვადა არის გასული, სამხედრო პოლიციამ აბსოლუტურად იგნორირება გაუკეთა სამოხელეო დანაშაულს. იმიტომ რომ ეს თამდევი დანაშაულებებია, როცა სახელმწიფო მოხელე საიდუმლო ინფორმაციას გაამჟღავნებს და ამის ფაქტს აღიარებ, შესაბამისად სამოხელეო დანაშაულიც თამდევი მუხლია და ამ მუხლის ხანდაზმულობის ვადა არა 6, არამედ 25 წელიწადია. შესაბამისად, მიმართვების შემდეგ სამი სხვადასხვა პასუხი მივიღე. პირველ პასუხში წერენ ბატონი აკაკი ზაქარიაძე, სამეგრელოს დასავლეთ საქართველოს სამართლოს უფროსი, ხო, გამომძიებელი აკაკი ზაქარიაძე, ბატონო აკაკი, თქვენს მიერ გამოგზავნილი სამივე წერილი ერთმანეთს აცდენილია. ერთ შემთხვევაში მწერენ, რომ ჩვენ დავიწყეთ რეაგირება, მეორე შემთხვევაში მწერენ, რომ ეს 320 მუხლი საიდუმლოების გამჟღავნების ფაქტი არ არის ჩვენი კომპეტენცია და ამას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამოწმებს და შემდეგ მომწერეს, რომ თქვენი საქმე სასამართლოშია და ჩვენ უფლება მოსილი და მოკლებული ვართ ჩავერიოთ. 2015, 2016, 2017. 17. აი პრობლემა რა არის, ბატონო დავით. ამაზეა ლაპარაკი. დამთავრდა ჩემი სისხლის სამართლის საქმე. უკვე თითქმის ერთი წელი გადის. აღარ არის სასამართლოში ეს საქმე. რეაგირება ნული. თუმცა სერიოზული დარღვევები და რა სამოხელეო დანაშაულზეა და ვის მიერ არის ჩადენილი, ამას შემდეგ მოგახსენებ. ბატონო, მე დავსვამ შეკითხვას და დავსვამ საკმაოდ რელევანტურ შეკითხვას. თქვენ როგორ მიიჩნევთ ეს პასუხები, რომლებიც წარმოადგენს რაიკინისეულ მომენტს, მომენტში დოკუმენტი იმისთვის, რომ მიმჭირდება დოკუმენტი, წარმოადგენს თუ არა ეგრეს წოდებულ მანევრს დანაშაულის დასამალად, შესანიღბად და თაროზე შემოსადგენად? რასაკვირველია, ზუსტად ეს არის წერილზე პასუხი. ჩამოწერეს, ჩადეს კანცელერიაში. მე მინდა უთხრა ბატონ ზაქარიაძეს, რომელიც გახდა ხელმომწერი აი ამ წერილების პასუხებისა, და მე მინდა უთხრა სამხედრო პოლიციის უფროსებს, რომლებიც აი ამ წლებში ხელმძღვანელობდნენ ესეთ კომპეტენტურ და პატივცემულ უცხებას, თქვენ ბატონებო, ხელი შეუწყვეთ საქართველოს საწინააღმდეგოდ გარკეთებული კმედების შენიღვას, დამალვას და თაროზე შემოდებას. 25 წელი კი არა, 50 წელი რო გავიდეს და 100 წელი რო გავიდეს, საიდუმლო ინფორმაციის გამჟღავნება მეტადრე როცა იმყოფები მაკონტროლებელი უცხების პოსტზე და მიზანმიმართულად ლავირებ კანონის ქვემუხლებში დამალო ეს დანაშაული, მოიძებნებით აბსოლუტურად ყველა და თქვენს წინაშე წარდგება ეს ბრალი. რა დროც არ უნდა იყოს ამ ეტაპზე, რითიც არ უნდა ინიღბებოდეთ და ვინც არ უნდა იყოთ, კონკრეტულმა დანაშაულმა, რომელიც ექვემდებარებოდა სისხლის სამართლის ინფორმაციის გამჟღავნებას და რომელმაც შეასუსტა და შექმნა კონტრდაზვერვითი საფრთხეები ქართული არმიის წინაშე, ეს არის სერიოზული დანაშაული. არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, იქნები ამ დანაშაულის ჩამდენი თუ იქნები ამ დანაშაულის თანამონაწილე. იქნები შეგნებული მოღალატე შენი ქვეყნის, თუ იქნები შეუგნებლად და გაუთვითცნობიერებლად თანამონაწილე აი ამ კონფლიქტში? იმიტომ რომ ძღოლი ხარ და არ გესმის. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძღოლი ხარ და არ გესმის, მაგრამ ბატონო ვიქტორი, მე ასევე გავააქტიურებ თემას და მე ვიტყვი საოცარ ამბავს. მე რა თქმა უნდა, ჩვენ ვაკეთებთ უბრალოდ სამოქალაქო ლუსტრირებას, რომ საზოგადოება მიცოდეს რა კატეგორიასთან აქვს შეხება.
მე ასევე შევეხები 2008 წლის ომის მომენტებს, კონკრეტულად საჰაერო თავდაცვის ქვედანაყოფებს და ნუ რისი თქმა შეიძლება იმას ვიტყვი და იმაზე მეც ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მეც არ გავხდები თანამონაწილე ბატონი ზაქარიაძესავით იმ დანაშაულზე, რომელიც მან ჩაიდინა. თანამონაწილე გახდა ყველაზე მცირე. 2008 წელს საზენიტო სარაკეტო დანაყოფები, რომელსაც მეთაურობდა ბატონი ურიდია, სარდალი იყო ეს მერაბ ურიდია, ეს პერსონა არის ძალიან საინტერესო პერსონა და თავდაცვის სამინისტროდან თურმე გაუშვეს და შემდეგ სასამართლოთი თავი აღიდგინა, იმიტომ რომ პროკურატურამ ვერანაირი ბრალი ვერ ნახა იმ პროკურატურამ, რომელიც ასევე თანამონაწილეა იმ დანაშაულებისა და იმ სამხედრო პოლიციამ და ნუ ერთი სიტყვით ვიტყვი იმას, რომ დაკარგული იქნა რამოდენიმე მილიონის ქონება. გამოცხადდა საბრძოლო მზადყოფნა, შემდეგ განგაში და მთელი ამბავი და როდესაც უნდა მოხდეს საბრძოლო დანაყოფების გასვლა საბრძოლო რაიონში, ხოლო იმ ტექნიკის, რაც დაზიანებულია, რაც გაფუჭებულია, ან სათადარიგო დარაიონებაში გასვლა უნდა მოხდეს, ან უნდა მოხდეს რისკების განსაზღვრა უნდა იყოს, არაფერი ეს შემუშავებული არ ჰქონდა იქამდე. პირად შემადგენლობასაც იარაღებიც კი არ დაურიგეს საომარ სიტუაციაში, როცა პერსონალური იარაღი, საშტატო იარაღი ჯარისკაცზე, არათუ საომარ სიტუაციაში, არამედ განგაშის დროს მთელი მისი ამუნიციით უნდა გაიცეს და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით. აი ესეთი სარდალი ბატონი მერაბ ურიდია დღეს თავდაცვის სამინისტროში რეალიზებს, მისი პროკურორი გულზე ხელდასმით. აი მე შეგეკითხებით და მე ვიცი, რომ თქვენ ბატონ ურიდიასთან დაკავშირებით ასევე გაქვთ დოკუმენტი წარმოსადგენი საზოგადოებისთვის, მაგრამ აქ არის მეორე მომენტი. სამხედრო პოლიციაში აი ეს საქმე იქნა აღძრული და იქნა აღძრული ბატონი ალასანიას დროს. სამხედრო პოლიციაში ეს მისი მძღოლი რო ყავდა ეგ დანიშნული, ბატონი ჩიხრაძე, და გენერალური ინსპექციაში მუშაობდა ესეთი პიროვნება ანდრია გოცირიძე. მე მოწერილი მაქვს მისი წერილები, ჩვენ დავიკითხეთ ამ ფაქტებთან დაკავშირებით. დაიკითხა ის კატეგორია, ის ბაზის მეთაურები, ვინც ეს მილიონების ქონება სენაკის ბაზაზე დატოვა, ეს იყო ნაწილი 22690. ასევე საიდუმლო ინფორმაცია, პირადი შემადგენლობის სრული მონაცემთა სია, რომლის ევაკუაცია არ მოხდა. პარალელურ რეჟიმში ბატონო ვიქტორ, მე მინდა თქვენს იცოდეთ და მაყურებელმაც, ვინც სენაკის ბაზიდან გაიტანა ქონება და გადაარჩინა, ეს იყო მაიორი ხვიჩალეკვეიშვილი და გაიოზ მოსეშვილი, ამ პიროვნებებს ჯერ ხო დაემუქრნენ და დაჭერით, მერე დააკავეს ტექსტით, მოკლე ტექსტით, დაჭერილი ხარ სამშობლოს ხალათის ბრალდებით. ხო, მაგარი ბეგის ქარდაული მომენტი გაკეთდა და ერთ სახში დაუდვეს ნურსი, ეს არის საბრძოლო ვერტფრენის ნურსი, თითქოს ამ შეიარაღებას ის ლოგინის ქვევით ინახავდა. ძალიან გთხოვთ, მე მიჭირს ამაზე ყველაფერზე საუბარი და ამის მოკლე შეფასება თუ შეიძლება გავაკეთოთ და ერთ ოდიოზურ პერსონაზე, ბატონ კედიაზე მექნება საუბარი კიდე, რომელიც სამხედრო პოლიციის უწყებაში ბინადრობს როგორც ასტრიდ ლინდგრენის კარლსონი. საქმე რაშია. 2008 წელს მომხდარ ფაქტებზე გამოძიება დაიწყო გრიფიადევს, მე მესმის რატომაც, თუმცა პრობლემა ის არის, რომ რახან გრიფიადევს, იქიდან ინფორმაცია ნაკლებად ჟონავს და ზუსტად ის ადამიანები, რომლებმაც ძალიან კარგად იციან იქ რაც წერია, არ მოქმედებენ, რომ პასუხი აგონ ყველა იმ ადამიანმა, რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს. მე კიდე შევეხები ჩემს რეალობას, იმიტომ რომ მე ბატონ, თუმცა ჩემთვის არც ბატონია და არც პოლკოვნიკი, ურიდიას ვიცნობ ძალიან დიდი ხანია. მერაბ ურიდიას. დიახ. და შევეხები ერთ ამბავს. საზღვაო ძალების გემების და შენაერთების განადგურებისთვის პასუხი არ მოეთხოვა არავის. თუმცა საზღვაო ძალების გემის ფრთის, რომელიც ჩაიძირა ზღვაში, დაკარგვის გამო, რომელთანაც არანაირი შემხებლობა არ ჰქონდა, მე 20 წელი მქონდა მოსჯილი. მე 20 წელი მქონდა მოსჯილი ურიდიას მიერ, პოლკოვნიკ ურიდიას მიერ. 2006 წელს შედგენილი დოკუმენტის საფუძველზე, რომელსაც და ეხლა მოგახსენებთ რაშია საქმე. პოლკოვნიკი ურიდია 2006 წელს 15 დეკემბერს წერილს უგზავნის სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის უფროს კაპიტან ხვიჩა ჟიშკარიას. მე პირდაპირ მოუწოდებ პროკურატურას და კონდაზორვას
ამ ადამიანის შემოწმება გადამოწმების თაობაზე, როგორც ჯიშკარიანის, ასევე ურიდიას და ეხლა აქ ეთერში გამცნობთ ურიდიას მიერ სამოხელეო დანაშაულის და დოკუმენტის გაყალბების ფაქტს. ეს დოკუმენტი მოთავსებული არის ჩემს სისხლის სამართლის საქმეში, ტომი 2, საქმის ფურცელი 225. ესე იგი, ურიდია, როგორც სამხედრო ნაწილი 22-684-ის მეთაური, აწერს ხელს დოკუმენტს, სადაც აღნიშნულია, რომ ამ ნაწილიდან, ესე იგი 22-684-დან, 2001 წლიდან 2005 წლის ჩათვლით გადაეცა მატერიალური ფასეულობები სამხედრო ნაწილ 51-454-ს. საქმე რაშია? საქმე იმაშია, რომ ჩემს შემდეგ მიმართვაზე პასუხი მივიღე, რომ სამხედრო ნაწილი 22-684 გაუქმებულია 233 ბრძანებით 2003 წელს. ეხა სულ გაკეთა უბრალოდ, ანუ დოკუმენტი გააყალბა? დოკუმენტი გააყალბა ხვიჩა ჯიშკარიანმა, გამომძიებელმა ჭანტურიამ და ეს დოკუმენტი ჩადეს სისხლის სამართლის საქმეში. ამბრალდებით მე მომიყენეს ამ დოკუმენტით 5 წელი, თუმცა სასამართლოზე прокуратурам веранайрат документები ვერ წარმოადგინა, ეს სიყალბე მე იქ დავადასტურე. სასამართლოზე დავადასტურე. ურიდია მოაწერა ხელი დოკუმენტს, რომელიც არის ყალბი. არანაირი უფლება მოსილება არ ქონდა ურიდიას, მოეწერა 2006 წელში სამხედრო ნაწილი 22-684-ის მეთაურის თანამდებობით და წარმოედგინა გაურკვეველი დოკუმენტები, საიდან მოიპოვა კაცმა არ იცის, იმ ნაწილის სახელით, რომელი ნაწილიც 2003-ში 20 სექტემბერს იქნა გაუქმებული. გაუქმებული ერთხელ. აი ამ ყალბი ბრალდებებით, აი ესეთი ცრუ შეთხზული დოკუმენტებით ურიდია, პროკურატურა ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ხელი შეეხოცათ პირადად ჩემზე და თავი გადაერჩინათ თავიანთ მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამო. დღეს მათ მიერ ადრე ჩადენილი დანაშაულზე ლაპარაკი არ ამაკ. მე რეაგირება მოვითხოვე, დღესაც ვითხოვ. და მოვითხოვთ. რა საკვირველია, მე ამ ყველაფრის ბოლოს შეფასებაში ვიტყვი, თუმცა ეს არის სამოხელეო დანაშაული. ეს არ არის უკვე საიდუმლო ინფორმაციის გაცემა, ეს არის სამოხელეო დანაშაული. ყალბი დოკუმენტის სისხლის სამართლის საქმეში ჩადება, რომლის გამოც მე 20 წლიანი პატიმრობა მქონდა მოსჯილი. კიდევ ვიმეორებ, ღმერთის წყალობით სასამართლომ ეს ყალბი დოკუმენტები ცნო ყალბად, თუმცა ჩემი განთავისუფლების გარდა რეაგირება არაფერს არ მოყვება. ვინ არიან ესენი? ვინ არიან? რას წარმოადგენენ? მე ძალიან კარგად ვიცი, მე მათ არც ადრეც თქვი და ეხლა ვიმე, არც პოლკოვნიკი ვთვლი და არც ადამიანად. ესენი არიან დამნაშავეები და აუცილებლად დაიშვებიან. სამოხელეო დანაშაულს 25 წლიანი ვადა აღჭერ, 14-ია გასული. ბატონო ვიქტორ, თუ შეიძლება მიმართაო ბატონ პროკურორებს, რომლებიც იქციან და რომლებიც ფიქრობენ, რომ დანაშაული მარტო ის არ არის, ვინმე პირდაპირ ესროლოს შუბში და აქტიური ფაქტი იყოს აკეთებული ამისი. ეს აქტიური ფაქტია, ამის გამო 12 წელიწადი ვიჯექი. უბრალოდ მაგის ფორმულირებას ვახდენ ახლა. ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე იყო დევნაში, ადამიანი, რომელიც მიზანმიმართულად ჩამოაშორეს მისი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას, ადამიანი, რომლის დისკრიმინაცია და დისკრედიტაცია მოახდინეს, თქვენ როგორ არ შეგიძლიათ, რომ მოკიდოთ აი ამ საქმეს ხელი, როდესაც სასამართლო აღიარება არის გაკეთებული და მოახდინოთ შემდეგი რეაგირება? მე მიჩნდება ესეთი კითხვები არა მარტო თქვენს მიმართ, ბატონო პროკურორებო, არამედ იმ კონდაზვერვის თანამშრომლების მიმართ, რომლებიც ეგრეთ წოდებული ენვერის ოპერაციებში მონაწილეობდნენ და ფსევდობრალდებებით იჭერდნენ ბიჭებს და აუბედურებდნენ თითქოს რუსების აგენტურა იყო ვიღაცეები. მე მიჩნდება ასეთი ილუზია დავარმართ ამას, რომ თქვენს იმ ნერვში გაქვთ ფეხი, მე მგონი, ჩაყოფილი, საიდანაც ამოწევა უბრალოდ არ გინდათ და გეშინიათ. ეგ ილუზია არ არის, ეგ არის საფუძვლიანი ეჭვი. მე კულტურულად დავარქვი ამას. საფუძვლიანი ეჭვი. იქნებ მე ილუზიები მაწუხებ და იქნებ ესენი არ არის დოკუმენტები სასამართლოს მიერ დამოწმებული, გამართლებული. როგორ შეიძლება დამნაშავეებმა მართოს ქვეყანა უკაცრავად? ბატონო ვიქტორ, არის ესეთი წიგნი, მე პატარა როცა ვიყავი ბავშვი, мама მიკითხავდა ჯანი როდარის იტალიელი მწერლის
ნაწარმოებს ჯელსომინოც რუთა ქვეყანაში. მაგარი. და მე მაშინ ეს ვერ გავიგე რა, იყო, ნუ მომეწონა ის ტექსტი რაც ხდებოდა, მაგრამ ეს არის ქვეყანა, სადაც სიმართლის თქმა არის ყველაზე დიდი დანაშაული. და თუ ყალბი არ ახარ, გამყიდველთან, მეგობართან, იქამდე მხატვარ მხატვარმაც კი, რომელმაც დახატა ოთხფეხიანი აკლემი, ციხეში ჩასვეს რეალიზაციის გულისთვის და ბოლოს ინგრევა ეს ბუტაფორიული სამყარო და რასაც მხატვარი მხატავს აი ამ დიდი სიცრუის ქვეყანაში ყველაფერი ცოცხლდება და რეალიზდება და გასაღებს ხატავს და ციხიდან გარბის. ნუ დაგვამგვალებთ ამ ქვეყანას რა თუ შეიძლება. უკაცრავად ჩემი ესეთი ლირიული გადახვევისთვის, მაგრამ მე არ მყოფნის სიტყვები, რომლითაც შეიძლება აი ესეთ უსამართლობას დღეს უპასუხო. უკაცრავად თქვენთან მე კიდე აქტუალიზაციას მივცემ ერთ პერსონას. ეს ძალიან დიდი ოდიოზია, რომლებიც ასევე ამ დანაშაულ უწყებებთან, აი ამ ზონდერბრიგადებთან და აი ამ კონკრეტულ პერსონებთან დიდი ხანია ადაპტირდა. ეს არის ბატონი კედია. უთარი მე ის გავაჭირე უჩაში და ვკითხე აი ამ ფაქტის შესახებ, ანუ ფაქტი ეხება რას? ჩვენ შემოგვივიდა საჩივარი კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ორგანიზაციის სახელზე, რომ არის ესეთი ბაზა, რომელსაც უძახიან ზვესდას, ეს არის ცხეთაში, ეს ყოფილი ბაზა, ყოფილი საცხოვრებელი ტერიტორიებია და იქ სამხედრო მოსამსახურეებს, სერჟანტებს, ოფიცრებს საცხოვრებელი სახლებად აქვს დაღებული, რა ქნა ხალხმა, ხო ყველას არა აქვს იმის ფუფუნება, რომ ახლობელი ნათესავი ყავდეს, აგერ თავდაცვის სამინისტროში და ბინა გაუკეთოს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ რა მდგომარეობაში აი ეგრეთ წოდებული ოფიცერთა ქალაქი, რომელიც სადაც ზანგები, ჩინელები და უზბეკები ცხოვრობენ. ოფიცერთა ქალაქი უნდა იყოს შემოღობილი დაცული ტერიტორია, იქ ჩიკი ვერ უნდა გადაფრინდეს. ამის გარდა იქ ყველაფერია. გაქირავებული აქვს ის ტერიტორიები და ეგრეთ წოდებული ბინები და ეგრეთ წოდებული ბორდელებია შეკრით გახსნილი და ეხლა არ დავიძირები ამ საკითხში მე. უბრალოდ ვიტყვი რომ ბატონი კედიას ძანებით, ანუ შესრულებით ქალბატონი ხიდაშელის დროს მიადგნენ აი ამ ოფიცრებს ამ პირად შემადგენლობას და ეუბნებიან რომ თქვენ სახლები უნდა დატოვოთ და დაიწყეს ამათი დაშანტაჟება. თუ თქვენ სახლებს ამადა ამ დღეში არ დაცლით, სამსახურიდან გაქრეთ. მე რა უნდა მექნა მაშინ? ელემენტარული ჩვენ ავდექით ბატონოზურა თქვენც იცით აი ამ საქმის შესახებ და მიუმართეთ სახალხო დამცველს ქალბატონ თამარ გაბიას. ყველაფერი მოხდა იქითკენ რომ ეს მათი გამოსახლება გაჩერდა და ვინც იყო ეს ადამიანი და ვინც შანტაჟში მოქმედებდა აი ამ დამსახურებული ფენის მიმართ, ეს ადამიანი დღეს კიდე განაგრძობს ეგ მუშაობას. მე მოუწოდებ სამხედრო პოლიციას, მე მოუწოდებ გენერალურ ინსპექციას, მე მოუწოდებ სამხედრო კონდაზვერვას, მე მოუწოდებ პროკურატურას და განსაკუთრებით, ნუ სახალხო დამცველს რა მოუწოდე, გინდყოფილა, გინდაყოფილა, ხო, დანგრეული ყო ქვეყანა თავზე. ბატონი კედიას მიმართ, შესწავლილი იქნას ეგ მუქარები, სამსახურეობრივი გადაცდომა იყო თუ გადამეტება იყო, მოაშორო შეიარაღებულ ძალებს შანტაჟის წარმომშობი პირები. ბატონი კედია 2011 წელში ჩემგვარზე იჯდა კონკრეტულ დანაყოფში და იქვე აგრძელებდა როგორც იქაც იყო როტაცია, მაგრამ ისინი რჩებოდნენ. ბატონო ოთარ, რას გიხდიან ასეც და რა პოლიტიკურ თამასას იღება, რომ აი ამ ყველაფრის მერე კიდე მაგუცხებაში მას რჩები და ქმნი ამ შანტაჟს. ვინ გავალებდა აი ამ შანტაჟს, ამ დამსახურებული ფენის მიმართ ანკეთილი ინებე და ამაზე მიეწიჩვენება? ანდა დატოვე თანამდებობა და უნდა მიეცეს შენაირი ადამიანის სისხლისამართლის პასუხისგებაში, იმიტომ რომ ის ბიჭები დღეს ადგილზე არიან. ასევე მე მომაწოდეს ინფორმაცია, რომ იქ იყო სამხედრო პოლიციის თანამშრომელიც და მასაც აგდებდნენ და ბატონ კედიას ღია წერილში დაუწერია ესე, რომ ბერიძე იყო ეს პოლკოვნიკია თუ წოდებით, ახლა აღარ მახსოვს, უნდა ჩახვევე დოკუმენტებს. ღია წერილში დაუწერია, რომ ესო ჩანერგილი მყავდაო იქო იმ ზვესდაზეო, აი ამ სამხედრო მოსამსახურეებშიო და ესაო რა ქვიაო ინფორმაციას მაწვდიდაო. შენი კომპეტენციაც გასაგებია აი ამ ყველაფრის მერე. შენი მიდგომაც გასაგებია, შენობით გელაპარაკები, იმიტომ რომ თქვენობით ვერ დაველაპარაკები თქვენაირ პირო შენაირ ადამიანს ერთი პატარა მოტივის გამო. ყველაზე დამსახურებულ ფენას დაახი და არავინ მაგას შენ არ გაპატიებს. ეს არის ჩვენი სამოქალაქო სიტყვა. და ქუჩაში როცა შევხვდები, თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენი ადგილი, რომ უნდა გადახვიდეთ მეორე მხარეს და გირჩევთ რომ აუცილებლად გადახვიდეთ იქეთ მხარეს. ბატონო ვიქტორ, ჩვენ ვაკეთებთ ზუსტად იმას, რაც ჭირდება შეერაღებულ ძალებს, ეს რო ასე ყოფილიყო, ეს რო ასე ყოფილიყო, ბევრი ადამიანი არ გაუბედურდებოდა, მაგრამ ამის მოთხოვნა არის სამოქალაქო საზოგადოებაში, სამწუხაროდ ეს დიალოგის წინაშე დავდეგით და მე დაუსვა ამ შეკითხვას ბატონ ზურას, ბატონო ზურა, რაც აქტუალურად წამოვიდა დღის მოცემულობაში, ეს არის, რომ აი ეს დაინვალიდებული ბიჭები, თქვენ შეისწავლეთ კონკრეტულ მიმართულებაზე საქმეები, რომლებიც ავღანეთის მისიაში, აი სოციალური დაყოფა ხომ მოხდა ამათ, იმიტომ ავღანეთის მისიაში დაინვალიდებულებს უფრო მაგარ ყურადღებას აქცევენ ვიდრე 2008-ში.
ესეც მიზანმი მართული უბედურება მგონია, რომელსაც კონდაზვერვა არ უყურებს და აი ამ სოციალურ დაყოფებს ტოვებს ბატონო ვიქტორმა. აი ამათ შესახებ რას გვეთხოვთ ბატონო ზურა? აი როგორია დამოკიდებულება, როგორია რა რას ურთმათ, როგორია მათი მიდგომები, მათი თხოვნები, მათი სურვილები? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო ჩემი შეხება იმ დაფასებულ ფენალსთან, რომელსაც ჰქვია ომის ვეტერანები, სხვადასხვა მისიებში დაშავებული ჯარისკაცები. აქედან მინდა აღვნიშნო ორი პიროვნების, ამ ეტაპზე ორი პიროვნების თემა. ეს არის უმცროსი სერჟანტი დავით მახარეიშვილის თემა და უმცროსი სერჟანტი კობა ჩოხელის თემა. ამ პიროვნების ადმი ადგილი აქვს თავდასვის უწყებიდან გარკვეულ, ანუ სამართლებრივ შერჩევის პრობლემას და ეს უკვე სახეზია და აშკარა არის. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ისინი გარჩეულები არიან იმ კონტინენტიდან? კი, რაღაცნაირად არის დაყოფა და დისკრიმინაცია ხდება ამ პიროვნებების. პირველ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა ჯარისკაცის, კონკრეტულად დავით მახარეიშვილის დაინვალიდებას ავღანეთის მისიაში. მას გადატეხილი აქვს L2, L3, L4 მალა და ასევე აქვს შენგრეული გულმკერდის L2 და L3 მალები. ის მას დაინვალიდება გამოიწვია თვითნაკეთ ასაფეთქებელ ხელს ანაღმზე. ანუ როგორ მოექცა თავდაცვის სამინისტრო მას და რა პრობლემები აქვს მას? მას გააჩნია ერთი პრობლემა, აღნიშნავ, რომ მას ფიზიკური ტრავმის გარდა აღენიშნება ომის პოსტტრავმული სტრესული აშლილობა, რასაც უმძაფრებს ტრავმული დაზიანება. და რითი არის ეს გამოვლინებული? ეს გამოვლინებულია სხვადასხვა ნიშნებით, ანუ კლინიკური ნიშნებით ამ პიროვნებისადმი, რადგან მე პირადად ქონა გასაუბრების საშუალება ამ პიროვნებისადმი. აღენიშნება არაერთი კლინიკური სიმპტომი. თავდაცვის სამინისტრო როგორ არის ჩართული ამ პროცესში და თუ აქცევს მას ყურადღებას? თავდაცვის სამინისტროს, ანუ მას ჰქონდა არაერთი მიმართვა სამხედრო ომბუდსმენთან, ქალბატონ თამარ გაბიანთან, მაგრამ არ იქნა დაკმაყოფილებული, არ იქნა შესწავლილი მისი ეს საქმე. ანუ არც დიდათ არც უნდა მოელოდოს, რადგან ეს ქალბატონს თავის მოვალეობის შესრულების მანძილზე არასდროს არ გამოუყენებია სამხედრო ომბუდსმენის ტრიბუნა. ანუ გულისხმობთ იმას, რომ ტრიბუნა, რომელსაც მას კონსტიტუცია გარანტიად აძლევს, რომ დაიცვა სამხედრო მოსამსახურეები, მას ეს ტრიბუნა არ გამოუყენებია? არასდროს გამოუყენებია ეს ტრიბუნა. ბატონო ვიქტორ, ასევე ბატონო ზურა, თქვენ რა კომენტარს გააკეთებით აი ამ საკითხთან დაკავშირებით? მოქმედებაც და უმოქმედებაც ორივე დანაშაულია. ასაგები არის. თავარი არ არის, კიდევ ვიმეორებ. მოირგო თანამდებობა და არაფერი არ აკეთო. უბრალოდ ილაპარაკო, რომ შენ ხარ თანამდებობის პირი. გასაგები არის. ეს უბედურება არის, ეს ჩანს ყველგან. ეს არის არაკომპეტენტურობა, რა უნდა გააკეთოს თამარ გაბიანმა სამხედროებში, როგორ უნდა დაიცვას ჩემი უფლება, როცა საერთოდ აზზე არ არის იმის რა პრობლემაც არსებობს და წამოჭრილია. რა ჩვენ დაგვრჩა ერთი წუთი, გავდივართ ეთერიდან და დაუბრუნდებით სარეკლამო ჯრის შემდეგ და მე შევახსენებ ტელემაყურებლებს, რომ გადაცემა ვეტერანის საათი აუცილებლად აქტუალიზაციას მისცემს იმ პრობლემებს, რაც შეერაღებულ ძალებში და თადარიგის სამხედრო მოსამსახურეების ირგვლივ ტრიალებს.
იყო ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო აღარ იყო ზაპარიკო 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 სიმღერის და სიცილის დრო დამგარიყო ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო აღარ იყო მათქმევინეთ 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 Sidney Bechet. All those boys gonna step aside when they hear this old X Gator play. Listen. Oh, yeah. When I'm human, as I hope to be, I'm gonna blow this song till the cows come home and everyone's gonna bow down to me. Thank you, thank you. Oh, thank you. I love you too, baby. შემდეგ ჩვენ ისევ გუნდებით ეთერში გადაცემა ვეტერანის საათი ისევ აქტიურებს თემებს რომლებიც სამხედრო თემატიკას ეხება და ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს თავდაცვის სამინისტროს მაკონტროლებელ უწყებებზე იქ მიმდინარე სიტუაციაზე სამხედრო პოლიციის მიმართულებაზე დაშავებული ადამიანების მიმართ დამოკიდებულებაზე და აგიმბრუნდებით ბატონო ზურა თქვენ შეკითხვით ისევ აი მე მინდა რომ თქვენ აღნიშნოთ აი ეს დამოკიდებულებები იმპერატორის შემადგენლობის მიმართ, რომლებიც იგნორირებული იქნნენ თავდაცვის სამინისტროდან დაშავების შემდეგ. რამდენი ადამიანია ესეთი და რა მოცემულებები გვაქვს? თქვენ მიმართეთ თავდაცვის სამინისტროს სტატისტიკისთვის? კი, ასეთი არის 150 არის მისიაში, ანუ დრონ ავღანეთის მისიაში, საომარ ქმედებებში ჩართული. დაზიანებული, აქედან 8 დაღუპული არის. ავღანეთის მისიაში? კი. მე როგორც ამაკ ინფორმაცია 35 დაღუპული, აი საერთო მისიებშია ხო? გასაგებია, გასაგებია და აი სხვა თემასთან დაკავშირებულ ამბავს რას გეტყვით აი ამ მიმართულებით? ამ მიმართულებით გეტყვით რომ დავით ბატონ დავით მახარეიშვილს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა ის რომ გერმანიაში არ ჩაუტარდა არასათანადო მკურნალობა. რის გამოც მოხდა შემდეგ მის საქართველოში რეაბილიტაციის კურსის გავლა, ამას თუ რეაბილიტაციის კურს დავარქმევთ. საქართველოს 2008 წლის შემდეგ არაერთი რეაბილიტაციის ცენტრი გაიხსნა საქართველოში, მაგრამ მალევე 9000-ზე მეტი დაიკეტა. ასევე საყურადღებოა ეს წარმოადგენდა თუ არა კერძო პირებისთვის კერძო ბიზნეს საქართველოს ბიუჯეტის ხარჯზე. მაგრამ ამას რომ თავი დავანებოთ და დაუბრუნდეთ ისე დავით მახარეიშვილის თემას, მას მაპროვოცირებელ სიტუაციებში მოუწია ეგრეთ წოდებული მსუბუქი ნარკოტიკის მარიხუანას მიღება. თუ აღვნიშნო რომ იყო ეს ერთჯერადი შემთხვევა. და მის მიუხედავად რომ ყოფილი დაედგინათ ამ მაპროვოცირებელი სიტუაციის იდენტიფიცირება თუ რა პრობლემები რამ გადაწყვეტილება მიიყვანა ამ ქმედებამდე მოხდა მის იგნორირება შეიარაღებულ ძალებიდან რეაბილიტაციის კურსის დროს. ანუ ეს იყო პროცესში, ეს მკურნალობას გადიოდა. კი, მკურნალობის პროცესში მოხდა შეიარაღებულ ძალებიდან იგნორირება. თქვენი როგორც მედიკოსის აზრი როგორია ამ საკითხთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა ეს მიუღებელია, რადგან არასრულფასოვანი
реабилитациის კურსის შემთხვევაში პოსტტრავმული ომის პოსტტრავმული სტრესული აშლილობის დროს ადგილი აქვს მიდრეკილებას ალკოჰოლისა და ნარკოტიკების ბოროტად გამოყენებისა. და თითქმის ამ პრობლემის საწყის ეტაპზე აღმოჩნდა ბატონი დავით მახარეიშვილი, რომელიც გაწირა უცხო. ჩვენ ასევე გქონდა კობაჩოხელის საქმე, რომელიც მისიაში იყო წასული და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ეხა ფეხის ფრჩხილიდან თმის ღერამდე უყურებენ ადამიანს, ვინც მისიაში მიდის, მიუხედავად იმისა, რომ ვინც შეიარაღებულ ძალებში მსახურობს, მას ეტაპობრივი სამედიცინო გამოკვლევები უტარდება, ხო? ჩვენ როგორც ვიცით, ეს ადამიანი კი, რა თქმა უნდა, ჩაუტარდა სამედიცინო გამოკვლევა ყველა კუთხით. სანამ წაიყვანდეთ, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, რომ წასვლამდე მას აღენიშნებოდა რამე თუნდაც ნიშანი ტუბერკულოზის. ეს მოხდა ავღანეთის ტერიტორიაზე, მისიაში თავისი ამოცანის შესრულებისას მოხდა მისი დაავადება. და სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ იქიდან დაბრუნებული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ანუ იქ ეტაპობრივად უტარდებათ უკვე სხვადასხვა ამოცანების შესრულებისას გამოკვლევები, და იქიდან დაბრუნებულ ბატონ კობას უკვე აღარ იღებს აღარც სახელმწიფო, აღარც საზოგადოება. ანუ არ ხდება მისი სრული ინტეგრირება საზოგადოებაში. და აქ ისმევა ერთი კითხვა, ანუ სახელმწიფო ის ჩვენს არაკეთილ საიმედო, ანუ როგორ თქვა ბატონ დავით, თქვენ უბრალოდ არაჯანსაღ დამოკიდებულებას დამსახურებული ფენის მიმართ. დამსახურებული ბატონო ვიქტორ, სახეზე გვაქვს ესეთი მოცემულობა, რომ დანგრეულია საიდუმლოების დაცვის რეჟიმი. ის მანქანები, რომლებიც უნდა აკონტროლებდნენ აი ამ უწყებებს, ფაქტიურად სახეზია რო არ რეაგირებენ. მხედველობაში მაქვს პროკურატურის მიმართულება. სამხედრო კონდაზვერვის მიმართულებას საერთოდ უფროსი არ აყავს, უკვე აღერ გადის თვეები, ვიღაც ყოფილა აბდალ მუხტარი და მე უნდა შეგეკითხოთ თქვენ, იმიტომ რომ სხვას მაინც ვერაფერს ვერ ვეკითხები და დუმანდა რა მინდა რო თქვა აი აზერბაიჯანში ქართული ჟურნალისტის გულისთვის თუ მოხსნის ვინმე აზერბაიჯანის კონტრდაზვერვის სამსახურის უფროს. ერთ რაღაცა მინდა ვთქვა. ნებისმიერი დანაშაულის გამო, რომელსაც ვერ უზრუნველყოფს რომელიმე უწყება, რასაკვირველია, შეიძლება მოიხსნას კონტრდაზვერვის უფროსიც და ნებისმიერ ადამიანსაც იერარქიის მიხედვით იმპიჩმენტიც გამოუცხადდეს პრეზიდენტს და ასე შემდეგ. რასაკვირველია, შესაძლებელია, თუმცა მათ მიერ შეუსრულებელი და ჩავარდნილი მუშაობის შედეგია ეს ყველაფერი. ჩვენ ვიძახით, მოხდა პრობლემა, ახან აქტუალურია და ეხლანდელია, აზერბაიჯანელი ჟურნალისტი, საერთაშორისო აღიარებული ტერორისტები, კვლელები და ბანდიტები, სახელმწიფოს წინააღმდეგ დივერსიული ჯგუფები. ეს ყველაფერი მოქმედებს ქვეყანაში და რეაგირება არის ნული. 2008-ში ომის დროს ყველა ვიძახით, რომ რუსები მტრები არიან, ოკუპანტები არიან, საქართველოს შეერაღებული ძალებმა ვერ შეძლეს თავიანთი ამოცანის შესრულება. თუმცა რატო ვერ გააკეთეს და ვის უნდა გაეკონტროლებინა ეს ყველაფერი? დღემდე ამაზე საერთოდ საუბარი არ არის, ზუსტად კონტრდაზვერვის სამსახურებზე. ძალიან სასათბურე პირობებში ბრძანდებიან, ახორციელებენ მხოლოდ და მხოლოდ თავიანთ ინტერესებში და არა სახელმწიფო ინტერესებში. კერძო ინტერესებში. არა, ალბათ ხო, კერძო ინტერესებში შემოვალ რაღაც მოქმედებებს. აპატიმრებენ გამორჩევით ადამიანებს, ბრალდებენ ჯაშუშობაში აბსოლუტურად უდანაშაულო ადამიანებს და მე დიდი საფუძვლიანი, რეალურად საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ თვითონ ჩვენს კონტრდაზვერვაში მუშაობს სხვა სახელმწიფოს აგენტურა, რეზიდენტურა. აი პრობლემა რა არის?
იგივე გახმაურებული ენვერის საქმეები, ჯაშუშები, დამარცხება, პასუხი ვინ უნდა აგოს? როგორ შეიძლება სახელმწიფოში 20 მფრინავიდან 900 წაუყენო ღალატის მუხლი და არ დააპატიმრო კონტრდაზვერვის უფროსი? როგორ შეიძლება ეს სახელმწიფოში მოხდა ფაქტი, გამოავლინეს ვითომ ფრინავები, ჯაშუშები 20-დან 10 კაცი, ესე იგი მთელი ჯარების სახეობა? დაგეგმარების უფროსი აგენტი, მისი მოადგილე ფრენების დარგში აგენტი, ესერთი სერჟანტი, თუ ესეთი ბუდე და ყველა აგენტი, ეს მაგალითისთვის მომყავს და მაგალითი, ესენი კაი დაიჭირეს. პასუხისგებელი ვინმე კონტრდაზვერვიდან ან გენერალურ შტაბიდან, სამხედრო პოლიციიდან უამრავი ადამიანი, რომელიც პასუხს აგებს ესეთ ჯაშუშურ ქმედებებზე ქვეყანაში და გამოვლენაზე, კაცისშვილი არ არის. აი პასუხისგებლები ვინ არიან? ისინი, ვინც ადრე მუშაობდნენ, დღესაც იგივე სამსახურში არიან, როტაციას ახდენენ სხვადასხვა უწყებებში, მიუხედავად მთავრობების ცვლილებებისა, მაინც მუშაობენ და ეს მთავრობა ამას ვერ აკონტროლებს. იმიტომ რომ თვითონ უკვე დისკრედიტირებული არიან, ან კომპრომიტირებულები არიან სპეცსამსახურების მიერ. ისევე ჩვენივე სპეცსამსახურების მიერ. უბედურება, როდესაც საქართველოს ძალოვანი სტრუქტურები იბრძვიან შიგა სახელმწიფოში საკუთარი ხალხის წინააღმდეგ. აი ეს არის პრობლემა. ბატონო ვიქტორ, დააშავე აგე პასუხი. Ну, და მოუწოდებ ერთრამეს. შეეშვით სპექტაკლების დადგმას. მუხროვანის რამოდენიმე ამბოხისა და სხვა ამბოხების არ იყოს. შეეშვით. გამგებიემა გაიგეთ, რასაც უძახი. ბატონო ვიქტორ, მე შემომხვდა გზაში, მე ახალი პიროვნების სახელმწიფოს არ დავასახელებ, ეგრეთ წოდებული მოღალატე, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ ენვერის ოპერაციაზე დააკავა. გავჩერდით და ვისაუბრეთ ქუჩაში და ეს ადამიანი ემოციებიდან არ იყო ადამიანმა, რომელმაც ქვეყნის ტერიტორიული თავდაცვის ამოცანებში და ბრძოლებში მიიღო მონაწილეობა, მას დადეს ქვეყნის ხალათის ბრალდება და რაც უნდა თუ ის დაებრალებია, თუ ოღონ ამას უნდა მაბრალებდნენ. იყვნენ ბიჭები, ვისაც ცოლები გაშორდა და თქვეს, რომ მე მოღალატის ცოლი ვერ ვიყავ. რასაკვირველია, ოჯახები დაენგრათ და კონტრდაზვერვის ოფიცრებს. აი შემოგითვალათ, ჩემი პირით ლაპარაკობს ის ადამიანი დღეს. თქვენ ბატონებო, რომლებიმაც დიდი როლი ითამაშეთ აი ამ ადამიანების გაუბედურებაში და რომლებიც დღეს დასავლეთის მიმართულებაზე მაგთანავეობებზე რჩებით, იქნება ეს რამოდენიმე თვის უკან იყავით სამხედრო კონდაზვერვის უფროსები, თუ ახლა მოგაშორეს თანამდებობიდან და სამოქალაქო კონდაზვერვაში შეძვერით, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ ადამიანებს, რომლებსაც სამხედრო ჩამოწერილ ტექნიკას დაბალფასში თქვენ ოჯახის წევრებზე ყიდულობდით, თქვენ ადამიანებს, რომლებსაც ფოთის სპორტში ბიზნესები გაქვთ, რომლის მეუღლეებსაც უნივერსიტეტებში ქსეროქსის აპარატები აქვთ განთავსებული, მიმხვედრი ძალიან კარგად მიხვდება თქვენს ეგრეთ წოდებულ უწყებაში, რომელიც ინფორმაციის შეგროვების მეც არაფერს არაკეთებს, თქვენ უწყებამ, რომელმაც დაუშვით თქვენი მეტაურის, ვიღაც აბდან მუხთალის გულისთვის მოხსნა, შემოგითვალათ თქვენ მერტის დიდი წყალობით აი ამ ადამიანებს გზაზე არ გადაუაროთ წინ. თორე ყოველას ნერვები ერთი არ აქვს და ყოველას არ ეყოფა თავის დრეკა, რომ იგივე იმ პროკურატურას თავი დაუკრას ყოველაფრის გულისთვის. მე ლამისრემლი წამომევიდა, როცა მითხრა, რომ მე ვერიდები სამხედრო ბაზებთან მიახოვებას, მე ვერიდები ადამიანებთან ჩემი სახეების გამოჩენას და გავერიდები იმითო კი არა, რომ უბრალოდ მე ვერ ვიყავ თელიღავე მე ემოციას, მე ის ადამიანი არა ვარ, რაც ვიყავი გასამართლებამდე და დაჭერა და ყველაზე მეტად მე მაუბედურებს ერთი მომენტი, ეს არის ჩვენი რეაბილიტაციის მომენტი. თუ ქვეყანაში შეიძლება ფსევდო სამართალი, თუ ქვეყანაში შეიძლება ისეთი დამოკიდებულება, რომ ვიღაცა შენი საქმე დღეს ჭირდება მისი პოლიტიკური ამოცანებისა და მიზნების მისაღწევად და როდესაც ის ამას გაინახდებს, მე ვსიუ უკვე ეს აღარაფერი აღარ ახსოვს, ხო? ესეთი ძალა და ესეთი რეჟიმი წარმომშვები იქნება იმაზე უარესისას, ვინც ის ბიჭები დღეს ჩააგდო ამ დღეში. ჩემი შეფასება არის ასეთი. დანარჩენი მე პატივცემულო კონდაზვერვის თანამშრომლებო, ვინც ღირსეულები ხართ, ხო? მე გულითა და დგითან აგრძნობთ ესეთ სიტუაციას, ყოველთვის გითანაგრძნობდით და ყოველთვის ვიქნები თქვენი გულშემატკივარი.
მაგრამ დრო არის რომ თქვენ თქვენი ნაბიჯები გადადგათ. უკვე ღია და აშკარა და არა ისე ჩუმად როგორც იყავით. ბატონო ვიქტორ. ყველაზე ცუდი დისკრედიტაცია ადამიანის სამართლებრივად გიზღუდავენ ქვეყანაში, ოჯახში გადაადგილების უფლებას და თუ ღმერთის ხალობით და გაეცალე ამ უბედურებას ცილის სამებით და ტყუილებით ახდენენ ადამიანების დისკრედიტაციას. ძალიან ძნელია ამის შემდეგ რეაბილიტაცია. შესაბამისად, ძნელი არის, თუმცა არ ვიძახი, რომ არის შეუძლებელი. ყველანაირ სამართლებრივ გზას მიუმართავ, რომ ეს პრობლემები პირველ რიგში და კიდევ ბოდიშს მოუხდი ვეტერანებს, რომლების უფლებების დაცვისთვისაც მე გავერთიანდი ამ ორგანიზაციაში და ბოლომდე მივყვები. პირველ რიგში სამართლებრივად ვიმოქმედებ, რომ დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებმაც შანტაჟით, ტყუილებით, დისკრედიტაციით მოახდინეს შეარაღებული ძალებიდან სამხედრო მოსამსახურეების დათხოვნა, განადგურება და ლიკვიდაცია. არ მოგეშვებით. სანამ არ ამოვწურავ სამართლებრივ ყველა ინსტანციას. შემდეგ ვიმოქმედებ. ეს დაიმახსოვრეთ კარგად. აპატიცონო ტელემაყურებლებო, ეს არ არის პატარა თემა, ეს არის სამშობლოს დაცვის თემა და ადამიანმა რომელმაც გადაწყვიტა რომ იმსახუროს მის სამშობლოს გაიარა მთელი რიგი პროცესები გახდა სამხედრო იომა ამ ქვეყნის გულისთვის, ეს არის გარკვეული საუბარი საკუთარ თავთან, საკუთარ ცხოვრებასთან და შეერაღებული ძალების ოფიცერი მეხორცი არ არის, თუმცა შეურაცხყოფას მე არც მას არ ვაყენებ, იმიტომ რომ ისიც დასაფასებელი პროფესიაა. მაგრამ მთელი უბედურება რა არის, იცით? აი ესეთ ადამიანს მეხორცი არ უნდა დაუყენო სათავეში. თორე თუ მანდა მაინც ბატონებო, ის დღეს სამეთაურო გოლებში ბრძანდებით თავდაცვის სამინისტროსა, ხო? იბრძანდით გინეკოლოგებად, პროქტოლოგებად, კუჭის ექიმს ბატონო ზურა რა ქვია მე სამედიცინო გასტრიტოლოგებად მოკლავთ ერთ ადამიანს და ამის მომისტვის დაგიჭერენ ის ბატონი პროკურორები, რომლებიც საიდუმლო ინფორმაციას სცემენ და თქვენ ღუპავთ არმიას, თქვენ ღუპავთ ქვეყნის უსაფრთხოებას, თქვენ ღუპავთ შეიარაღებულ ძალებს და მაპატიეთ, მაგრამ ეს სამშობლო ჩვენი სამშობლოცაა და ჩვენ ამას თქვენ ვერ გაპატიეთ. ახლა რაც შეეხება, მე მინდა უთხრა ბატონ ლევან იზორიას, თავდაცვის მინისტრს. ბატონ ლევან, მე ყოველთვის ვიყავი ობიექტურობის ზღვარზე და მე ყოველთვის საუბრობდი ობიექტურ თემას. მე არავის ლანძღვა და არავის კრიტიკა არ მიხარია. ეს არ არის ჩემი პერსონალური საკითხი. ეგ პერსონალური საკითხები უფრო თქვენს აპარატში და მის ქვემით უფრო მოძრაობს, მაგრამ როდესაც თქვენ გამობრძანდით და გააუქმეთ ქალბატონი თინახიდაშელის ბრძანება შეერაღებულ ძალებში, არიწევდა ეს პირდაპირ შეურაცხყოფა იყო ქალბატონი თინადან კონსტიტუციის, ეს იყო საყარაულო წესების დისკრედიტაცია, ეს რა არ ვიცი, ნუ ეს რაც გააკეთეთ. უვიცობა იყო, რაც თინამ გააკეთა. მე მოვედი თავდაცვის სამინისტროს წინ და თქვენ შეგიკეთეთ საქციელი, შეგიკეთეთ და მოგეცით სამოქალაქო მხარდაჭერა ამაში. და მე მართლა მიხარია რომ ეს ამ ადამიანმა გააკეთა, მაგრამ დანარჩენს რაც შეეხება, რატომ გაჩნდა ესეთი ჩატეხილი ხიდი სამოქალაქო სექტორსა და თქვენთან მიმართებაში? სამართლებრივი შეფასება არ მოყოლია წინა ministris ესეთ ქმედებას. ეს არის უბრალოდ. ჩაიდენენ, განთავისუფლდებიან და ამით მთავრდება ყველაფერი. სამართლებრივი შეფასება უნდა მიეცა ახალ ministris. კი ბატონო. ახალ სამსახურებს თუ რა პრობლემა წამოიჭრა ერთი ministris არაკომპეტენტური განცხადებებით და ბრძანებებიდან გამომდინარე და ამას მოყვებოდა სათანადო შემდეგ სამართლებრივი შეფასება. საერთოდ ქალბატონი შეფასება ეს იყო თავდაცვის სამინისტროს და საქართველოს ისტორიის შეურაცხყოფა. მე ასე ვიტყოდი იმ კონკრეტულ უწყებაზე, რომელიც ჩვენი მშობლიური უწყებაა ბატონო ვიქტორ და ჩვენი სახლი დღემდე ასე ვთქვი მე. რაც შეეხება ბატონ მინისტრს ვეთყვი ბატონ იზორიას, რომ ბატონო მინისტრო, ხომ არ ფიქრობთ თქვენ რომ ის ჩატეხილი ხიდი, რომელიც გაჩნდა სამოქალაქო სექტორსა და თავდაცვის სამინისტროს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას შორის, ხომ არ არის ის აი ამ ბატონების, აი ამ სამხედრო პოლიციაში მომუშავე პერსონების, გენერალურ ინსპექციაში მომუშავე პერსონების
пиради ქვენა გრძნობებიდან გამოსული შუღლის ჩაგდების მომენტი, რომელსაც თქვენ გინდოდათ თუ არ გინდოდათ სუბორდინაციული რუტინით უსმენდით. მე არ შევეხები თქვენ ანალიზებს, მე არ შევაფასებ ამ შემთხვევაში თქვენს გადაწყვეტილებებს, მაგრამ აქ ვინც ვზივართ და არა მარტო აქ ვინც ვზივართ, ჩვენ სამშობლოს მტრები არც ერთი არა ვართ და თუ თქვენ ამას დღეს თქვენ გეუბნებიან, ეს ადამიანები ხვალ შეიცვლიან ამ პოზიციას, არგუმენტები გაიფანტება HR-ში, იმიტომ რომ ესენი რასაც გეუბნებიან, არანაირი გამყარებული თემით არ არის და დარჩებით რეალობის მიღმა, რომელიც იქნება ძალიან მწარე და აი ამ რეალობაზე შემდეგ არ გექნებათ ძალა, რომ გააკეთოთ თქვენი რეაგირება. ასე რომ მე კიდევ ერთხელ გეუბნებით, გადახედეთ იმ საბოტაჟურ კადრებს, რომლებიც დღეს გენერალურ ინსპექციაში რჩება. ესეთი არის მაგალითად ბატონი დავით გურასპაშვილი, ადამიანი, რომელიც მე მირეკავდა და მეუბნებოდა ეს ადამიანი გასამართლებული იყო სააკაშვილის დროს ადამიანის დაჭრისთვის პირდაპირ კეთილი რა. და შემდეგ აღმოჩნდა გენერალურ ინსპექციაში და წავიდა და წავიდა ისევე სააკაშვილის დროს. ესა სააკაშვილის დროს იყო, როგორ ხდება ეს? მე არ ვიცი, მე შევამ შეკითხებს. ადამიანები სამხედრო პოლიციაში მუშაობენ გასამართლებული ნარკოდანაშაულის გულისთვის. ადამიანები მუშაობენ გენერალურ ინსპექციაში ადამიანის დაჭრის გულისთვის. ხო ეს პროფესიონალები არის. და არაფრის გამო ხალხი ისჯება და აი ეს ადამიანები მე მირეკავდნენ და დღესვე მეუბნებიან, რომ იცით რა, აი თქვენ რო თავდაცვის სამინისტროდან გამოგიშვეს, ეს ჩვენი ბრალი არ ყოფილა. მე პერსონალური არაფერი არ მაქვს ბატონო მინისტრო და ჩვენთან ეს პერსონალური თემები დახურულია. ეს არის უბრალოდ მაგალითები, როგორ არ უნდა მოექცეთ ჩვენ ხვალდაზე მოფიცრებს, რომლებიც დღეს შეერაღებულ ძალებში მსახურობენ და ის კატეგორია, ვის თქვენთან უცხებაში აი რიგი დონებზე მუშაობთ თუ დაწინაურდა, ხო? უნდა დაისვას მათთან კითხვები, არიან თუ რა ისინი შუღლის ჩამოგდებები, საინფორმაციო ომის წარმართველები და თავდაცვის სამინისტროში გარკვეული პოლიტიკის, ანუ მე ვიტყოდი ესეთი ბილწი საინფორმაციო პოლიტიკის და ომის მაწარმოებლები. მე გთხოვთ კიდევ ერთხელ, რომ დაფიქრდეთ ამაზე. სწორი შეფასებაა. მე ვიტყოდი იმას, რომ ჩვენ, მე მაგალითად ახლა 33 წლის კაცი ვარ, ბევრი შემშლია და მე ბოდიშიც მომიხდია თუ შემშლია და მე ბოდიშიც მოხდა, სირცხვილად არ მიმაჩნია, მაგრამ არ შეიძლება ვიღაცა მილაპარაკოს უცხების სახელი და უშვას შეცდომები ხანგრძლივ პერსპექტივაში და ამის გულისთვის შემდეგ სამშობლოს მოუწიოს კერძო ბოდიშების მოხდა. ეს არის ზუსტად სახელმწიფოს მიერ ჩადენილი დანაშაული და ეს უკვე პერსონალიზირებას ცდება. ბატონო ვიქტორ, მე ეს უნდა მეთქვა, მე არა ვარ ბატონი ლევან იზურიას მოწინააღმდეგე, მიუხედავად იმისა, რომ მე მის აქტიურ კრიტიკაში ვიმყოფები, მე უფრო გული მტკივა იმ კატეგორიაზე, ვინც მას აინფორმირებს დეზინფორმაციული მეთოდებით. ზუსტად აქა ვარ, მართალი და სწორი აღნიშნეთ. ესეთი მიმართვები, ესეთი ჩვენი მცდელობა, რომ როგორმე საზოგადოებამდე მივიტანოთ პრობლემები, როგორმე სამსახურებამდე მივიტანოთ პრობლემები, ეს ყველაფერი რასაკვირველია და ძალიან კარგად გვესმის, რომ არას ხავს ხალს საქართველოს სიძლიერეს. სხვა გამოსავალი არ აქვს. ამიტომ ჯობია გადავიდეთ სამუშაო რეჟიმში და აი ესეთი მიმართვების მაგივრად ვიმუშაოთ, მოისმინეთ ჩვენი და რეაგირება მოახდინეთ. ან მოგვეცით არგუმენტირებული პასუხები, რომ ჩვენ გავჩერდეთ. არაფერს მოგონილს, არაფერს ვინმეს მონახულს არ ვლაპარაკობთ. ეს არის ფაქტები, რომელ ფაქტებსაც ვერ გაექცევიან ის ადამიანები, რომელზეც დღეს მქონდა ლაპარაკი, ადრე მქონდა ლაპარაკი და კიდევ მექნება, იმიტომ რომ ერთბაშად მე ვერ მოგაცვდით ყველაფერს. აი ეს არის უბედურება. ჩვენი ესეთი მოქმედება, კიდევ ვიმეორებ, არას ხავს ხალს საქართველოს სიძლიერეს. ვამჟღავნებთ საშინელ და უბედურ დანაშაულებებს ჩადენილს იმ სამხედრო ოფიცრებისა და სამართალდამცავების მიერ, რომლებმაც ეს დანაშაულებები ცალსახად ჩაიდინეს, დღესაც მუშაობენ, ამაზე საქვეყნოდ ვსაუბრობთ და რეაგირება არ არის. ამიტომ მეც გთხოვთ, გადავიდეთ იმ რეჟიმში, რასაც ქვია თანამშრომლობა. და ბატონო, მოგაწვდით ინფორმაციას, წარმოგიდგენთ ყველაფერს და მეც მინდა რომ წარმომიდგინონ ის ცილისწამებები, იმ ცილისწამებების დამადასტურებელი მტკიცებულებები, რომლითაც მე ვარ დისკრედიტირებული. ამაზეა ლაპარაკი. ხოლო და მხოლოდ ფაქტი და მტკიცებულება. ამისიკით
არც ერთ სიტყვას და ასოს არ ვამატებ არც ერთ წინადადებას. მადლობა. მე კიდევ აღნიშნავდი აი ამ საკითხს, რომ მიუხედავად ესეთი მძიმე ეთერისა, მე მინდა მადლობა მოუხადო თავდაცვის სამინისტროში იმ ადამიანს, ვინც გაითავისა და გაითვალისწინა პირადი შემადგენლობის დაძაბული გრაფიკები და დროსთან მიმართებაში პარასკევ დღეს შეცვლილი არის პირადი შემადგენლობის გამოცხადებისა და დათხოვნის გრაფიკები, გათვალისწინებულია ურბანიზაციული პრობლემები, გზაში საცობები და ასე. მე არ ვიცი ეგ გააკეთა, მაგრამ ძალიან ჭკვიანურად არის ეს გათვლილი და გაკეთებული და ჩვენ არა ვართ ამ ქვეყნის მტრები, რომ მანდამაინც ჩასაფრებული პოზიციიდან გიყუროთ და არაც უდები ხართ. არანაირად მადლობას ვხდი ამ ადამიანს და ვინც ეს წინადადება გაითავისა, იმასაც ვხდით მადლობას. ჩვენ ყოველთვის ტაშ დაგიკრავთ იმაში, რასაც თქვენ გააკეთეთ. უამრავმა და მიკავშირდა, უამრავმა მითხრა, რომ მოიხსნა სერიოზული პრობლემები აი ამ დროის სწორი გაკეთება. ეს არის ძალიან კარგი და ეს არის მისასალმებელი და ამის გულისთვის მე გიხდით თქვენ იმ პირადი შემადგენლობის სახით მადლობას, რომელიც ჩვენთან აქტიურ კავშირშია. და ასე იქნება ყოველთვის, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ პოლიციელები თავდაცვის სამინისტროში და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები პოლიციაში. ჩვენ ვართ ჯარისკაცები, ჩვენი სახლი არის თავდაცვის სამინისტრო და ყოველთვის გეკნება ამ უწყებასთან დემოკრატიული კონტროლის კუთხით შეხება. რაც შეეხება საკითხს, ბატონო ვექტორ, იმ პატარა მოცემულობასთან დაკავშირებით, კონდაზეროვის მიმართულება, რასაც ქვია, მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ მოაბრუნონ ის კაცი თავის ადგილზე, რომელიც იყო. როგორი იყო ეს პიროვნება, რანაირი იყო ეს პიროვნება, ეს გასჭირს სხვა საკითხია. მე როგორც შეერაღებული ძალების ოფიცერი თავს ვგრძნობ შეურაცხყოფილად, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქის, უცხო ქვეყნის, მე დიდი ეჭვი მაქვს ამის სპეცსამსახურების დაგეგმილი ღონისძიების გამო მოხდა ჩემი ქვეყნის სამხედრო კონდაზეროვის უფროსის დისკრედიტაცია და თანამდებობიდან განთავისუფლება. ასე რომ ის პიროვნება უნდა დაუბრუნდეს აქ. ამაში ჩარეული იყო რუსთავი ორი, მან მოახდინა მისი სამოქალაქო პროვოცირება, რომ თანამდებობიდან გაეშვა, დააბრუნეთ ეს კაცი თანამდებობაზე და თუ ის მოსახსნელია, გამოიკვლიოს ეს საქმე, ვისაც ეხება და გაუშვა სხვა ბრალდებით, იმიტომ ეს ბრალდება არის აბსურდული და შეურაცხმყოფელი არამარტო მისთვის, არამედ თითოეული ჩვენგანისთვის. ბატონო ვექტორ, მე აუცილებლად მინდა თქვენი პოზიცია მოისმინო იმასთან დაკავშირებით, აი გენერალური შტაბის მიმართულება როგორ უნდა ერეოდეს მართლწესრიგის საკითხებში და რა იქნება რელევანტური უახლოეს მომავალში გაკეთდეს პირადი შემადგენლობის მართებული წახალისების კუთხით და საბრძოლო სულისკვეთების აწევის დონის მიმართულებით. აი თქვენი პოზიცია რა იქნება ამასთან დაკავშირებით? სამართლებრივი კუთხით გენერალური შტაბი მხოლოდ და მხოლოდ მის სტრუქტურაში არსებული ინსტრუმენტით მოქმედებს. ეს არის სამხედრო პოლიცია და მასში გაერთიანებული სხვადასხვა ქვეუწყებები, საგამოძიებო უწყებები და ნარჩენი გენერალურ შტაბს და ნებისმიერ ქვედანაყოფს კანცრად გაწერილი ვალდებულებები, უფლებები და მოვალეობები აქვს. შესაბამისად, ჩვენ ვითხოვთ ნებისმიერი ადამიანის თანამდებობაზე ყოფნის დროს თავისი ფუნქციონალური მოვალეობების გააზრებას და კეთილსინდისიერად აღსრულებას. ამაზეა ლაპარაკი. პრობლემა არის, ვერანაირად ვერ აუხსნი ნებისმიერ თანამდებობის პირს, რომელიც იკავებს გარკვეულ თანამდებობას, რა უნდა გააკეთოს. მას ეს გაწერილი აქვს და უნდა შეიგნოს. გაიაზროს რა ვალდებულებები აქვს, რა უფლება მოსილება აქვს და თუ მას მიანიჭეს მისი საშტატო იარაღი, ერთხელ მაინც დაფიქრდეს, რისთვის აქვს ეს იარაღი. მხოლოდ იმიტომ, რომ ატაროს და მეზობლებს ანახოს, თუ ოდესღაც დადგება მომენტი და ქვეყნის დასაცავად ეს გამოიყენოს. ამას ვერ ააზრებენ და შესაბამისად მე მათ რჩევას, გარდა იმისა, რაც მათ ვალდებულებებში, წესდებებში და უფლებებში უწერიათ, ვერანაირ რჩევას ვერ მივწევ. ერთია მხოლოდ ახმის უნარი და გააზრების უნარი ყოფნიდეთ, დაждდენ სამსახურში წასვლამდე სარკეში ჩაიხედონ და თავისთავად დაუსვან კითხვა, არ ეშინიათ, სადაც მუშაობენ? არ ეშინიათ იმ ტაბელური იარაღის ტარების, რისთვისაც აქვთ, თუ იციან რისთვისაც აქვთ? აი ეს არის პრობლემა. გმადლობთ თქვენ. მე როგორც გემის კაპიტანს და პირველი რანგის კაპიტანს გასაგებია, მე მესმის აუცილებლად მე თქვენ ამისთვის დროს მოგცემთ, რომ ჩვენ ამისთვის გვაქვს. მე უნდა დაგისვათ ერთი შეკითხვა
აი იმ გემზე, სადაც მოთავსებულია არაკომპეტენტური, შეგნებული, შეუგნებელი ქვეყნის მოღალატეების აი ეს მთელი რაუნდი და კასტა, რომელიც აუცილებლად არის ჩასაძირად განწირული. რა დიაგნოზი ექნება ბატონო კაპიტანო? გასაწირად განწირულ გემს, რომელიც იძირება და შანსი არ აქვს, ხოლო და ხოლო მეთაურს აქვს გამოსავალი. კაპიტანს გულისხმობთ, გემის კაპიტანს. გემის კაპიტანს. რა გამოსავალია ესეთი? თუ გადაირჩენს თავს პასუხსაგებს და ურჩევნია გემს ჩაყვეს. ანუ უნდა ჩაიძიროს ჩასაძირი და გმირულად აღასრულოს თავისი უფლებამოვალეობები. ეს არის პრობლემა. გასაგებია, მე აი ამ ლირიული გადახოვისთვის მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენ და ასევე მინდა უთხრა იმ კასტას, რომელსაც გონია რომ აი ამ ბრონირებულ ხომალდში იმყოფება და ის სქელი შუბლი იმდენად ძლიერია, რომ სამოქალაქო სექტორიდან ჩვენ ამას ყველაფერს ვერ უამჩნევთ და ვერ უყურებთ, არა, ეს ასე არ არის. სამოქალაქო სექტორს გააჩნია დიდი სიმართლის ტორპედო, რომელიც აი ამ თქვენ ბრონირებულ სქელ შუბს აუცილებლად გახვეწს. ერთი რაღაცა მინდა. სურვილი არა გვაქვს. სურვილი გვაქვს, რომ ყველაფერი კანონის და ზომიერების ფარგლებში დალაგდეს, რა თქმა უნდა. ერთი პარალელი მინდა გავავლო და რო არ თქვა, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ დღეს ბევრი ვილაპარაკეთ კონდაზორის უფროსის ჩამოცილებაზე თავის თანამდებობიდან საქართველოსდან აზერბაიჯანელი ჟურნალისტის მუხთარლის მოპარვის თუ გაპარვის თუ ასე შემდეგ გამო. ეხლა მე მინდა განვაცხადო ერთი რამ. მე ბელგიის სახელმწიფოდან საქართველოში მომიპარეს და ჩამომიყვანეს. ამის საქმის ყურში არის სუსის სამსახურიც და პროკურატურაც. ის პროკურორები, რომლებიც ადრეც ჩადიოდნენ დანაშაულს. ეხლა სხვა კითხვას. მე საქართველოს შეიარაღებული ძალების პოლკოვნიკს, რომელსაც ყოველგვარი დოკუმენტების გარეშე ექსტრადირების შესახებ, ყველანაირი წესების დარღვევით, ბელგიის სამეფოდან, ბელგიის სასამართლოს გადაწყვეტილების ნებართვის გარეშე, ბელგიის სასამართლოს გადაწყვეტილების მიუხედავად, რომ აეკრძალა ბელგიის სახელმწიფოს ჩემი ექსტრადირება საქართველოში, მე ვხვდები თურქეთში, თურქეთიდან საქართველოში პროცესებზე პროკურატურა ვერ წარმოადგინა ჩემი ექსტრადირების მასალები და სხვა კითხვას. ჟურნალისტის საქართველოდან მოპარვის გამო და საზღვრის უკანონო კვეთის და ასე შემდეგ. კონდაზორის სამართლოს უფროსი ჩამოაცილეთ თანამდებობას. მანამდე 2015 წელს მოხდა ჩემი ფაქტი, როდესაც მე საქართველოში შემომიყვანეს ყოველნაირი საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევით. სამართლებრივად ამას ქვია მომიპარეს და ჩამომიყვანეს. დღემდე რეაგირება არ მოყოლია ამ ამბავს. მე ეს გავასაჩივრე საპელაციო სასამართლოშიც, იქვე დავაყენე სასამართლოს არაუფლებამოსილების საკითხი. უზენაე სასამართლოშიც, რომელმაც განხილვაში არ მიიღო და დღეს ეს გადაწყვეტილება წავა სტრასბურგში. ამ გადაწყვეტილებას და ამ პასუხისგებლობას ვერ აცდება ის ადამიანები, რომლებიც ამ საქმეში იყვნენ ჩარეული. ესე იგი, აუცილებლად მე უნდა ვიყო რომელიმე პოლიტიკური პარტიის წევრი, ფლაიერის გამკრელი, ან ვიღაცის მძღოლი, რომ შემდეგ ჩემი ხაზეინი თუ რა ქვია მაგას მოხდეს მინისტრად და მე თუ ვინმე მომიპარავს ან წამომარტყავს მეშველება თუ არა და მე ხლა რასაც ვიძახი და მანამდეც აბსოლუტურად ყველაფერს მკიცებულებები არსებობს. სასამართლო გადაწყვეტილებებით, სისხლის სამართლის საქმეში არსებული მკიცებულებებით და რეალობით, რაც განხორციელდა. აი ეს არის პრობლემა ამ ქვეყნის, ეს არის პრობლემა ამ ქვეყნის, იმიტომ რომ მე შევეჩეხე ამ პრობლემას და ამ პრობლემის გადასაწყვეტად თავს არ დავზუგავ. ეს არის რეალობა. ბატონო ვიქტორ, აი ეს პარალელი რო არ გამევლო, არ შეიძლება. მე აუცილებლად უნდა მოგცეთ თქვენ იმის საშუალება, რომ თქვენი დასკვნითი მონოლოგით მიმართოთ ამ
ხელისუფლებას იმ ძალებს, რომლებიც არიან დღეს და წარმოშობენ კანონის დაცვას ემსახურებიან და სახელმწიფო უკავიათ ხელში. ძალიან გთხოვთ, რომ აი ეს მონოლოგი თქვენი წაუკითხოთ აი ამათ. მოკლედ შევაფასებ მართლა მოკლედ შევაფასებ რეალურ მდგომარეობას. სამწუხაროდ საქმე ამაშია. დღესაც მოკმედი ზოგიერთი პროკურორი და გამომძიებლები, რომლებიც უნდა გრძნობდნენ პასუხისგებლობას და ამოდიოდნენ მხოლოდ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე, კვლავ ცდილობენ ადრე მათვე მიერ ჩადენილი დანაშაულებრივი ქმედებების დაფარვას. კვლავ როგორც ადრე მოკლე პოლიტიკური თუ უწყებრივი ინტერესების განხორციელების მისაღწევად მოქმედებენ. მიღებულ წესებს და დაუწერელ კანონებს უფრო ანიჭებენ უპირატესობას, ვიდრე სახელმწიფო ინტერესს, ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებსა და კანონის უზენაესობას. არხევენ ძაღლის ტყავს, რაც ნათლად წარმოაჩენს, რომ სახელმწიფო ბრალდების პასუხისგებლობას სახელმწიფოებრივად ჯერ კიდე ბევრი მათგანი ვერ ითავისებს. გაუმართლებელი მიზეზების მისაღწევად კვლავ აგრძელებენ სამხედრო დანაშაულის ჩადენას, ასევე სამოხელეო დანაშაულის ჩადენას და მალავენ თავიანთი ადრე ჩადენილი დანაშაულებებს დღევანდელი თავიანთი მდგომარეობით. კოჰაბიტაცია მისაღები იყო ქვეყნისთვის, ამაზე ბევრი კამათი შეიძლება, თუმცა ის ადამიანები, რომლებსაც ეპატიათ და აქვთ ვალდებულება, რომ თავიანთი დანაშაულები, რომელიც მათ ადრე ჩაიდინეს და დღესაც ამას ფარავენ, აი ზუსტად ეს ადამიანები არიან დასაჯელი და გასაკიცხი. სრული პასუხისგებლობით მინდა კიდევ ერთხელ მივმართო მათ, რომ ყიდვა გაყიდვისგან და ჩარბუზანისგან შორს ვდგევართ, ხოლო შეუპოვრობას, ბრძოლის უნარიანობას და პრინციპულობას, როგორც ჩემ ოჯახს და ჩემ ქვეყანას, არ მოვაკლებთ. თქვენ ხართ რეალობას აცდენილი, დათრგუნული და შეგუებული ამ ყველაფერს. აი ეს არის თქვენი პრობლემა. თქვენ რაც გონიათ, რომ სხვა ითრგუნება, მე გეუბნებით, რომ თქვენ უკვე დათრგუნულები ხართ, შიშრები და პასუხი მოგეთხოვებათ. ბატონო ვიქტორ, დიდი მადლობა თქვენ. მე აუცილებლად უნდა აღნიშნო, რომ მე ვიყავი სასამართლო პროცესზე, რომელიც გაიმართა თავდაცვის სამინისტროდან განთავისუფლებული სამხედრო ქიმიკოსის საკითხზე, ესე გუჯა უროშაძეა, ვიცე-პოლკოვნიკი, ძალიან განათლებული ადამიანი, ორი წიგნის ავტორი და ოდესაც მიდიოდა სასამართლო გარჩევა, ბატონმა პოლკოვნიკმა სამხედრო სიზუსტი განახა ის დოკუმენტი, რომელიც თავდაცვის სამინისტროდან იყო მოსული და უთხრა, რომ ეს იყო კანონის დარღვევით შედგენილი დოკუმენტი, რადგან მას არ ჰქონდა სახელმწიფო გერბი. და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელმა თქვა, რომ ეს არ არის არსებითი დარღვევა და მოსამართლესაც უდოდა, რომ ეს ფაქტი გაეტარებინა. მაშინ ბატონმა პოლკოვნიკმა მიუთითა ის პრიმა მუხლი, რომელიც კრძალავს აღნიშნული დოკუმენტაციის წარმოებას სახელმწიფო გერბის გარეშე და თქვა, რომ მან გააკეთა კანონის ციტირება და ამაზე საუბარს აღარ გააგრძელებს. მე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ, ბატონებო რა. კომპეტენცია და არსებითობა, ეს კიდე განსჯის სხვა სპექტში გადის, მაგრამ რეალობა, რომელიც სახეზია, ეს არის ძალიან მძიმე. იქნებ დაფიქრდეს ის ხელისუფალი, იქნებ დაფიქრდეს ის პიროვნება, ვინც ესეთი პროფესიონალები გარეთ გამოყარა და მისმაგივრად დასვა განათლების სარდლად ისეთი ადამიანები, ვინც ერთ დროს მისმა ლექტორმა ორიანი იმიტომ კი არ დაუწერა, რომ ის გაენწარები, არამედ იმიტომ დაუწერა, რომ მის თავში რამე შესულიყო და ესწავლა. ესეთი ადამიანები როგორ აღმოჩნდნენ სამხედრო განათლების უფროსების თანამდებობაზე სარდლებად, როგორიც არის ბატონი მალხაზ მაკარაძე და პოლკოვნიკი ელგუჯა ურუშაძე, რომელიც არის რამოდენიმე სამხედრო სახელმძღვანელოს ავტორი, როგორ აღმოჩნდა ქუჩაში და ქუჩიდან სასამართლოში თქვენ წინააღმდეგ. როგორ შექმნით ამ ადამიანებისგან სახელმწიფოსთან დაპირისპირებული პირები? ეს მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ვრცელი პროგრამაა, რომელიც ჩადებულია საკუთარი საზოგადოების წინააღმდეგ, როგორ გახადონ ქვეყნისთვის და ქვეყნის დამცველი პერსონები საკუთარი ქვეყნის ანტაგონისტურ მასაში მდგომ ადამიანებად.
ასეთ ტალღაზე მე ვამთავრებ გადაცემას, ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემებს, შევეხებით სხვადასხვა რეალობას და აუცილებლად ვისვრით იმ ტორპედოს ბრჭყალებში, რომლებიც თქვენს სქელშუბს ტანდემურად გახვთ. მადლობთ ყურადღებისთვის.